ამას წინათ პარიზში ვიყავი და აი ადამიანი მოდის რა, ხო დიდ ნაწილს მშვიდი სახე, ზოგს ისეთი მშვიდი სახე აქვს, რომ ნერვებს კისაც კი გიჩლის, აი რამ დაგამშვიდა შენ ნაძირალა, რა იყო, რა ნახე, რა ცხოვრება გაქვს, რა ნახე, აი ნერვების მომშლე ამდენი სიმშვიდე, მე არ ვიცი და მოდის ვიღაცა ფრანგი ეს მოკაკუნობს, პატარა ნაბოძარი ძაღლები როა, ხო იცი, აი ეს მოყავს. და ძაღლიც მშვიდია, ხო არ გონია რაღაცა ზედმეტად იქით გაიხედოს და მოაკაკუნებს და რაღაც არ მოეწონა და ეს ძაღლიც ესე მშვიდად მიყებს, ეს ვაუ. აი რაღაც ეს ვაუ. აი თითქოს მეუბნება რომ არაფერი პირადული, უბრალოდ ძაღლი ვარ და ყეფა მიწევს მისიე. აი რაღაც ესეთი რა. ძალიან რთულია და აქ რო ძაღლი გიყეფს, ზევიდან გინებას აყოლებს. აი ამას წინათ აი ვინდა გადმომიგდო ძაღლი რომ ვაუ შენი, აი ეს მესმოდა ყურში ისმის.